სანამ ინტენსიური წვიმა იქნება, უნდა მოგახსენოთ, რომ არის კანალიზაციით ეზოს დატბორვის პრობლემა. ჩვენ თვითონ, მეზობლებმა, ამოვაშენეთ ის საკანალიზაციო ჭა, აი თქვენ თვითონაც ნახავთ, კარგად, 1.5 მეტრაზე, რომ არ ამოვიდეს ეს კანალიზაცია, ხო? და რა ხდება ეხლა? აქ კი არა გვაქვს პრობლემა, ეს ყველაზე დაბალი წერტილია და თუ იქ სადმე იჭედება ამის იქეთ, მთელი კანალიზაცია ამ შენობების ამოდის და გროვდება ამ ეზოში. ისევე როგორც ეს წვიმის წყალი. აი გუშინ ხომ მოვიდა ამხელა ეს წვიმა, ხო? თუ რამე წყალი იყო იქ ბალანჩივაძიდან, მთელი გზაზე მოდიოდა მდინარე. 9 საათიდან ვრეკავდით გუშინ და 3 საათის მერე მოვიდნენ, მაგრამ ვერაფერი ვერ გააკეთეს.